ბრუი მოუწყებლი საჭარის ტელევიზიის ეთერში დღეს გადაცემას გავუძღობით ჩვენ ივანე ბაკროძე და მარი ბოლქოცა. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. საქართველოს პრეზიდენტი შეწყალების საკითხებზე მომუშავე სათათბირო ორგანოს შექმნას ფიქრობს. შეთავაზება მან საქართველოს პარლამენტს უკვე გაუგზავნა, რატომ ახლა და რატომ ამ ფორმით მაშინ, როცა სულ ცოტა ხნის წინ 18 სექტემბერს სალომე ზურაბიშვილმა შეწყალების უფლების გამოყენებაზე საერთოდ თქვა უარი. ამ ინიციატივის შესახებ ვისაუბრებთ გურამ იმნაძესთან, რომელიც არის ადამიანის უფლებებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი. გადავიდეთ გაცემის მეორე ნაწილზე, სკოლის ლიდერობის ეროვნული კონკურსის შესახებ უნდა ვისაუბროთ, რომლის მიზანი 2019-2020 სასწავლო წლის სკოლის საუკეთესო დირექტორის გამოვლენა. ვინ და რა კრიტერიუმებით შეარჩევს სკოლის საუკეთესო დირექტორს, ამის შესახებ აღნიშნული კონკურსის ერთ-ერთი ორგანიზატორი გიორგი ჭანტურია გვესაუბრება გაცემის მიმდინარეობისას. დღეს პარასკევია და მსუბუქი თემა უნდა წარგვიდგინოთ და ვისაუბროთ მსუბუქ თემაზე, არასამთავრობო ორგანიზაციები და მოხალისეები საზოგადოების საკეთილ დღეს გაერთიანდნენ. თბილისში დღეს გაიხსნა გამოფენა ფორუმი, რომლის მიზანია მოხალისეობის გააქტიურება და მისი ორგანიზატორი ამჯერადაც არის ორგანიზაცია Helping Hand. სწორედ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი თინათი მესხი ჩაგვერთოვა ჩვენ თბილისიდან და მოხალისეობის პერსპექტივებზე გვესაუბრება. ასე რომ უნდა დაგოვოდოთ დღეს საკუთარ საინტერესო. და რა თქმა უნდა, ჩვენს Facebook გვერდზე ჩვენ პირველ თემებზე უნდა დავიწყოთ საუბარი, რომელიც შეწყალების პოლიტიკას ეხება, თუმცა რატომ გავააქტიურეთ ეს თემა, რატომ გააქტიურდა საზოგადოებაში, მოკლე ისტორიული ექსკურსი უნდა შემოგთავაზოთ. სალომე ზურაბიშვილის მიერ აგვისტოს თვეში განხორციელებულ შეწყალება საზოგადოების მხრიდან ძალიან დიდი კრიტიკა მოჰყვა. საქმე ეხებოდა შეწყალებულთა სიაში პოლიციის მკვლელობის მსჯავრდებულის სახელს, რამაც ძალიან დიდი პროტესტი გამოიწვია. ამის შემდეგ, როგორც ვიცით, სალომე ზურაბიშვილმა შეწყალებაზე გამოაცხადა მორატორიუმი და შეწყალების საკითხთან მიმართებაში საკანონმდებლო ცვლილებაზეც ისაუბრა. სწორედ დღეს დააყენა ასევე სათათბირო ორგანოს შექმნის შესახებაც საკითხი და ეს ამბები ჩვენ უნდა მიმოვიხილოთ EMC-ის იურისტთან გურამ იმნაძესთან, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდა. საღამშვიდობის. საღამშვიდობის, მოგესალმებით, მადლობას გიხდით საერთო დროში. მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გურამ, პირველ აი თავიდანვე კითხავთ, რას გვეუბნება საქართველოს პრეზიდენტის ეს ინიციატივა სათათბირო ორგანოს შექმნის შესახებ, მაშინ როცა საქართველოს პრეზიდენტის ედაც აქვს ხომ ეს დისკრეცია? მოგესალმებით. პირველში ეს ინიციატივა არ უნდა მივიღოთ ჩვენ როგორც პასუხი იგივე თქვენს მიერ ნახსენები ზაფხულში განხორციელებული შეწყალების აქტების მიმართ გაჩენილ კითხვებზე. ის კითხვები, რაც მაშინ კონკრეტულმა სკანდალურმა შეწყალების აქტებმა გააჩინა საზოგადოებაში, ყოველთვის არსებობს და სამწუხაროდ პრეზიდენტი ამ კითხვებზე ყოველთვის არიდებს თავს, რომ პასუხი გასცეს და საზოგადოებას რაღაც დოზით ანგარიში მიაწოდოს იმასთან კავშირების თუ როგორი აპროცედურებით რა დასაბუთებით მიიღო მანამდე ეს ხმაურიანი შეწყალების აქტები. რაც შეეხება უკვე ამ მიმდინარე ინიციატივას, ახალ ინიციატივას, ეს შეიძლება ითქვას, რომ ერთის უფრო დაგვიანებული ინიციატივაა, იმიტომ რომ პრეზიდენტი აქამდეც შეიძლება მას არის მარტივად კანონმდებლობაში შეცვლილების შეტანის გარეშე შეექმნა რაღაც დროზე საკონსულტაციო ჯგუფი იმ ფორმით, რაც იგივე ფორმით ეს საკონსულტაციო ჯგუფები არსებობდნენ წინა პრეზიდენტების დროს, ამას ერქვა შეწყალების კომისია, რომელიც პრეზიდენტს ეხმარებოდა საქმეების შეფასებაში, გაფილტრაში, კონკრეტული დასაბუთებების მომზადებაში და შემდეგ პრეზიდენტი ამ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით იღებდა გადაწყვეტილებებს. სწორედ ჩაგეკითხები თუ შეიძლება. სწორედ აქ გაჩნდა კითხვა, რატომ დასჭირდა პრეზიდენტს პარლამენტის მხარდაჭერა? ანუ ეს ხო დამოუკიდებლადაც შეუძლია რომ გააკეთოს, ანუ პარლამენტს რატომ მიმართა დახმარებისთვის? იმ პრინციპში ეს მე არ გონია ძალიან კრიტიკული საკითხი იყოს. პრეზიდენტი, როდესაც თანამშრომლობს სხვა სახელმწიფო უწყებებთან, ითვალისწინებს მათ პოზიციებს და ერთიან რაღაც შეჯერებულ აზრამდე მიდის, ამაში ცუდი არაფერი არის. მეცაც ვიტყვი, არ გონია სწორი, რომ პრეზიდენტი მხოლოდ მხოლოდ სახელმწიფო უწყებების პოზიციებით შემოიფარგლოს. ეს პროცესი კიდევ უფრო ღია თუ იქნება და სამართავთ საზოგადოების წარმომადგენლები დაინტერესებული პირების ჩართობიან ამ პროცესში, რომ უფრო სწორი პროცედურები შემუშავდეს შეწყალების საკითხებთან დაკავშირებით, გონია
მგონია რომ უფრო სანდო იქნება ეს პროცესი და საბოლოო შედეგიც ამის პროცედურები რაც უნდა შეიქმნას შემდეგ შეწყალებასთან დაკავშირებით ბევრად უფრო კვალიფიციური და მაღალი ხარისხის იქნება ასეთი ღია ჩართულობის შემთხვევაში. დიახ, გურამ, საინტერესო ასევე თქვენ გაქვთ არა ინფორმაცია როგორი იქნება აღნიშნული სათათბირო ორგანო, ვთქვათ რა ტიპის იქნება, ვისი ვთქვათ ვინ იქნება ამ სათათბირო ორგანოში, ვინ იქნება თავმჯდომარე და ასევე ბუნებრივია პარალელი შეიძლება გავლოთ თქვენ ახსენეთ რომ გვაქვს გამოცდილება ოღონდ ამ სათათბირო ორგანო არ ერქვა წინა პრეზიდენტის დროს გიორგი მარგველაშვილის დროს აიქიდან მოყოლებული თქვათ რა პრაქტიკაა დამკვიდრებული და ის წინა ორგანო როგორ მოქმედებდა რამდენად თქმეთუნარიანი იყო. Დიახ, ბოლოდან დავიწყებ თქვენს კითხვაზე პასუხისგაცემას. მანამდე არსებული შეწყალების კომისიებიც, ნამდვილად ეს კომისიებიც პრინციპში საკონსულტაციო ხასიათის იყო, იმიტომ რომ ამ კომისიების მიერ გამოცემული დასკვნები თუ რეკომენდაციები პრეზიდენტისთვის არასდროს არ ყოფილა საავადმყოფო ხასიათის. პრეზიდენტს ყოველთვის შეეძლო საგამონაკლისო უფლებით გადაეხვია კომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციისგან და სხვა გადაწყვეტილება მიეღო, ამ თუ კი მაგალითად კომისია ადგილობრივი რეკომენდაციას რომ შეწყალებული იყო კონკრეტული მსჯავრდებული პრეზიდენტს შეიძლება უარყოფითი გადაწყვეტილება მიიღო ამ პირიქით. მაგრამ ამ საგამონაკლისო უფლებამოსილებას ძალიან ექსტრემალურ სიტუაციებში იყენებდნენ ხოლმე პრეზიდენტები, ხშირად არ ხდებოდა ესეთი რამეები. ამ შემთხვევაში ჯერ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია როგორი ტიპის იქნება ახალი კომისია და ექნება თუ არა სავალდებულო ძალა პრეზიდენტისთვის, მაგრამ თვითონ სახელი უკვე საკონსულტაციო კომისია, საკონსულტაციო საბჭო უკვე პრინციპში მიუთითებს იმაზე რომ ეს კომისიაც ახალი შექმნილი ორგანოს იქნება უფრო მეტად საკონსულტაციო, რომელიც პრეზიდენტს გარკვეულ ტიპის რეკომენდაციებს მიაწვდის ხოლმე. კიდევ რაც შეეხება თვითონ ახალ პროცესს, როგორი ფორმის იქნება, რა წესები შემუშავდება, ჯერჯერობით ჩვენ ამაზე არ გვაქვს დეტალური ინფორმაცია სამწუხაროდ, თუმცა როგორ უნდა დაკომპლექტდეს გურამ თქვენი აზრით და ასევე წინა შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ამბობთ შეწყალების კომისიაზე, ასევე იყო იქ საუბარი, რომ შეწყალების კომისია თითოეულ წევრს თავმჯდომარეს ძალიან დიდი სამუშაო ჰქონდათ გასაწევი, რადგან არაერთი საქმის განხილვა უხდებოდათ მათ და ასევე ერთ-ერთ ინტერვიუში ვიეთქორიძე ამბობდა იმასაც, რომ თქვათ ეს შრომა, რომელსაც წინ გასწავლდნენ კონსულტაციას გულისხმობ, იმ შემთხვევაში ანაზღაურებადიც არ იყო და ძალიან დიდ ადამიანურ რესურს მოითხოვდა. ამ შემთხვევაში ყველაზე უპირატეს შემთხვევაში როგორი უნდა იყოს ეს კომისია იმ შემთხვევაში, რომ მაქსიმალურად კარგად და გამართულად იმუშაოს ბუნებრივია. კარგი კითხვა არის ნამდვილად, თუმცა ესეთი ცალსახა პასუხი შეუძლებელია კითხრათ, ეს დამოკიდებული არის ბევრ რამეზე, მათ შორის იმაზე, უშუალოდ კომისიას მაგალითად ეყოლება თუ არა ცალკე ადმინისტრაციული აპარატი, რომელიც გასწევს ძალიან დიდ ადმინისტრაციულ სამუშაოს. თუ კომისიას ადმინისტრაციული აპარატი არ ეყოლება და მთლიანად მისის წევრებზე იქნება დამოკიდებული საქმეების შეფასება, დახმარების მომზადება და ასე შემდეგ, ცხადია სამუშაო ზომა მნიშვნელოვნად გაიზრდება და შეიძლება ვისაუბროთ მათ შორის იმაზეც, რომ კომისიის წევრებისთვის გარკვეული ტიპის ანაზღაურება დააწესდეს. წევრებს რაც შეეხება, ჩვენი პოზიცია არის, რომ ეს წევრები კომისია უნდა დაკომპლექტდეს მაქსიმალურად მრავალფეროვნად და წევრები უნდა იყვნენ იმგვარად შერჩეული, რომ საზოგადოების თითოეული ყველა ჯგუფის ინტერესები მეტნაკლებად იყოს წარმოდგენილი კომისიაში, რომ არ იყოს რაღაც მხოლოდ პროსახელისუფლებო და ინსტიტუციური ინტერესები გათვალისწინებული და ადამიანის უფლებების სფეროში მომუშავე ადამიანებსაც შეეძლოთ ამ პროცესში ჩართულობა და გადაწყვეტილების მიღება. წინა კომისიები ზუსტად ასე იყო დაკომპლექტებული, ისინი როგორც წესი სამოქალაქო სექტორიდან შერჩეული პირების მხრიდან კომპლექტდებოდნენ, რომლებსაც რა თქმა უნდა გააჩნდათ ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ნდობა და ამ ადამიანების პერსონალური უნდობა გარკვეულწილად შემდეგ აჩენდა კომისიის საქმიანობის მიმართ და მთლიანად შეწყალების პროცესის მიმართ ნდობას და პოზიტიურ დამოკიდებულებას. კარგი იქნება თუ კი გავსი გამოცდილებას გაიზიარებენ ახლაც. გურამ, ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული უდოს კომისია, რომელიც ვადაზე ადრე შეწყალების საკითხებს განიხილავს. რა შინაარსობრივი და თვისებრივი განსხვავება უნდა იყოს აი უდოს კომისიასა და სათათბირო ორგანოს შორის? თქვენ საუბრობდით, როგორი უნდა იყოს სათათბირო ორგანო? ანუ რას უნდა აკეთებდეს სათათბირო ორგანო, რაც მაგალითად უდოს რასაც ვერ აკეთებს უდოს კომისია?
ჩვენ უნდა გავიგოთ რომ საუბრობთ ორ აბსოლუტურად განსხვავებულ მექანიზმზე და ინსტიტუციაზე. საერთოდ უდოს კომისია, ანუ ეს მუდმივი ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისია, რომელიც შეწყალების შესაძლებლობებზე საუბრობთ, ანუ განსხვავება რო უთხრათ მაყურებელს, იმიტომ რომ პრეზიდენტს აქვს დისკრეცია შეწყალების, პრეზიდენტთან არსებული შეწყალების კომისია ჰქონდა და უდოს კომისია. ეხლა პრეზიდენტმა მორატორიუმი გამოაცხადა, შეწყალების კომისია აღარ გვაქვს და დაგვრჩა მხოლოდ უდოს კომისია, ხომ? ეხლა ისევ არის საუბარი იმაზე, რომ შეიქმნას ახალი კომისია, შესაძლოა პრეზიდენტმა დაიბრუნოს ის დისკრეციაც აღიდგინოს და რაღაც მოუნდეს, რომ შეიძლებაოს მით უფრო, როცა მამალაძის თემა არის უკვე რაღაცა გააქტიურებული და ამიტომ ამ განსხვავებებზე რომ უთხრათ მაყურებელს უფრო რცლად. ეს უდოს კომისია თქვენაც ახსენეთ, ადრე მუშაობდა ეს კომისია სასჯელო სრულების სამინისტროს შემადგენლობაში. დღეს უკვე როდესაც სასჯელო სრულების სამინისტრო მივერტა იუსტიციის სამინისტროს, უკვე იუსტიციის სამინისტროს ქუდის ქვეშ მოქმედებს და ეს კომისია მეტნაკლებად უფრო მეტად არის სამართლებრივი კომისია და აფასებს მსჯავრდებულის მიერ სასჯელის მოხდის დროს ან მას შემდეგ სასჯელის მოხდის დროს რამდენად კარგი იყო რესოციალიზაციის ხარისხი, ასევე აფასებს მის სასჯელის ხასიათს, ჯავდებულის პიროვნულ ხასიათებს და ასე შემდეგ. შეწყალების კომისია და ზოგადად შეწყალების ინსტიტუტი ოდნავ უფრო განსხვავებული არის. უდოს კომისია, რომელიც ცალსახად სამართლებრივ ჩარჩოებში რჩება და სამართლებრივი შეფასებების აკეთებს, შეწყალების დროს ძალიან დიდი არის პოლიტიკური ელემენტი, პოლიტიკური ნიშნული. და ამაში არ გულისხმობს ხადია პარტიულ პოლიტიკას. როდესაც პოლიტიკაზე საუბრობ, პრეზიდენტი ახორციელებს და პრეზიდენტს სწორედ შეწყალების მექანიზმის გამოყენებით შეუძლია გარკვეულწილად მნიშვნელოვანი პოლიტიკური კორექტირება შეიტანოს სისხლის სამართლის პოლიტიკაში. აი მაგალითი რომ ავიღოთ, წინა პრეზიდენტის დროს გიორგი მარგველაშვილი ძალიან აქტიურად იყენებდა შეწყალების მექანიზმს ნარკოტიკულ დანაშაულში მსჯავრდებული პირების მიმართ. აქ გიორგი მარგველაშვილის ცალსახა მიზანი აპოლაფერში იყო ის, რომ ის გარკვეულწილად არეთანხმებოდა მაშინ მოქმედ ნარკოპოლიტიკას და ის შეწყალების მექანიზმის აქტიური გამოყენებით გარკვეულ რაღაც მცირე დოზ, მაგრამ მაინც მნიშვნელოვან კორექტირებას ახდენდა მაშინ მოქმედ და პრინციპში დღესაც მოქმედი რეპრესიული ხისტი ნარკოპოლიტიკისა. უდოს კომისიას მსგავსი გარკვეულწილად პოლიტიკური ინტერვენციის შესაძლებლობა არ აქვს და არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ეს არის უფრო ადმინისტრაციული სამართლებრივი მექანიზმი. ეს არის განსხვავებები. რაც შეეხება პრეზიდენტის მორატორიუმს, პრეზიდენტის მორატორიუმით ეს იყო გარკვეული თვით შეზღუდვა პრეზიდენტისთვის, არავის სხვა სუბიექტს ეს შეზღუდვა არ დაუწესებია, ამიტომ მას აბულების შეზღუდვა იყო თუ არა სწორი, ეგეც კიდევ საკამათო თემა არის, ხო? ხადი, ამაზეც დავაფიქსირებ პარემ პოზიციას, როდესაც პრეზიდენტს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ბერკეტი, შეცდომა არის ნამდვილად, რომ ამ პოლიტიკურ ბერკეტზე უარი თქვა. ეს პოლიტიკურ ბერკეტზე ამ მორატორიუმის გამოცხადება ორი ახსნა შეიძლება ქონდეს მორატორიუმის გამოცხადებას. ერთი, რომ პრეზიდენტი თვლის, რომ სისხლის სამართლის პოლიტიკა არის იდეალური ჩვენს ქვეყანაში და სისხლის სამართლის მართლმსაჯულება არის იდეალური და ამიტომაც შეწყალების განხორციელება არ არის აუცილებელი მორატორიუმის სახით, მორატორიუმი ამიტომაც გამოცხადდა. მეორე, ის ხედავს ამ თანასწორობას, მაგრამ ამ ხარვეზებს სისხლის სამართლის მართლმსაჯულებაში, მაგრამ მაინც მორატორიუმს აწესებს რაღაც მიზეზების გამო. ამიტომაც ცხადია, მორატორიუმი ფიქრობ რომ არასწორი იყო, იმიტომ რომ დღემდე ჩვენ საპატიმროებში ძალიან ბევრი ადამიანი თუნდაც ნარკოტიკულ დანაშაულებისთვის კვლავაც აგრძელებენ სასჯელის მოხდას, უსამართლო სასჯელების მოხდას, ესე რომ. დიახ, ხო, ბოლო კითხვით გვინდა გადმოვიდეთ თქვენთან და ამით ჩვენ საუბარს დავასრულებთ. ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შესახებაც ასე თქვენი აზრი გვაინტერესებს. დეკანოზ მამალძის საკითხს გულისხმობ, ბუნებრივია, როგორც ითქვა, საპატრიარქო შუა მდგომობას გაუწევს პრეზიდენტთან, რომ შეიწყალონ დეკანოზი მამალძე. აი ამ მიმართულებით თქვათ, თუნდაც თუ შეიძლება სათათბირო ორგანო, თქვათ რა გავლენის, თქვათ რა ხარისხი შეიძლება ჰქონდეს ამ შემთხვევაში ეკლესიას და აქამდე არსებულ პრაქტიკას, თუ გავიხსენებთ, თქვა შეწყალების წინა შეწყალების კომისიას, იქაც ერთ-ერთი წევრი სწორედ იყო საპატრიარქოს წარმომადგენელი. აი ამ მიმართულებით თქვენი პოზიცია როგორია? დიახ, მე გამიჭირება იმის თქმა, რომ მაგალითად ეხლა შეწყალების ანუ ეს პროცესი ზალმოძურობიშვილის მიერ წარმოებული პროცესი რაიმე ფორმით დაუკავშირო დეკანოზ მამალაძის საპატრიარქოს განცხადებას შეწყალებასთან დაკავშირებით. ეს ორი პროცესი ცოტა სპეკულატიური იქნება ერთმანეთს დაუკავშიროთ, თუმცა გამორიცხული ესეც არ არის ნამდვილად. თავად ის არის, რომ
საომე ზურაბიშვილმა აქამდე არაერთხელ თქვა უარი დეკანოზის შეწყალებაზე და არგუმენტაცია ჩვენ არ მოგვისმენია აქამდე რა იყო. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საპატრიარქოს მხრიდან ესეთი რეკომენდაციის გაცემის შემდეგ ეს არ უნდა იყოს პრეზიდენტისთვის რაღაც კანონი, რომ აუცილებლად შეიწყალოს. ჩვენ უნდა მოვისმინოთ დასაბუთება თუ ამ გადაწყვეტილებაზე სამწუხაროა აქამდეც არ ვისმენით ამ დასაბუთებებს, რატომ არ იწყალებდა ზურაბიშვილი დეკანოს, მაგრამ თუ კი ეს გადაწყვეტილება შეიცვლება, ხოლმხოლოდ სამწუხარო იქნება თუ კი ეს მივიდა ფსურად, როდესაც მთლიანად საპატრიარქოს პოზიციების ცვლილებაზეა დამოკიდებული, მათ შორის პრეზიდენტის პოზიციების ცვლილებაც. ხომ ეს სეკულარული სახელმწიფოს პრინციპს მნიშვნელოვნად ეწინააღმდეგება და უგულებელყოფს ესეთი რეალობა. ხომ ამიტომ ბოლოსკენ გითხარი, რა მოლოდინი გაქვს მაშინ, ანუ რა ფორმით შეიწყალებს დეკანოს პრეზიდენტი, ეს იქნება კომისიის საშუალებით თუ და გამოიყენებს მის დისკრეციას, ან საერთოდ რა მოლოდინს შეიძლება უარი თქვას თუ არა და დავასრულოთ. მე ძალიან გამიჭირდება იმ რაიმე კონკრეტული თქმა, მაგრამ აქამდე აკადემიც ხაზად შემიძლია თქვა, რომ საპატრიარქოს პოზიციის უგულებელყოფა თული იქნება კომისიისთვისაც და პრეზიდენტისთვისაც, ეს საცხამგონია. ძალიან დიდი მადლობა გურამ იმისთვის, რომ იყავი ჩვენი გაცემის სტუმარი, ვსაუბრობდი ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. და საინტერესო შეფასებები მოვისმინეთ. მადლობა. გურამ იმრაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. მადლობა გურამ, წარმატებებს გისურვებთ. ეხლა კი დრო მარიამ შენ. დავალოდოთ აბა ეს ბუნებრივი მოვლენების განვითარების ეპიცენტრს და ასევე ამბებსაც დავალოდოთ. შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ, მაგრამ რომელიც მოხალისეობას ეხება და მოხალისეობის პოლიტიკას. მოკლედ მოხალისეობის პოლიტიკაზე როცა ვსაუბრობთ, მუდმივად გვახსენდება ორგანიზაცია Helping Hand, ხო, რომელიც აი ამ თემას ყოველთვის უდგას სათავეში, ესე ვთქვათ, და უკვე მეორე წელია აკეთებს ძალიან საინტერესო ფორუმს, რომლის ძირითადი მიზანი არის მოხალისეობის წახალისება, ესე ვთქვათ, წელსაც იმ ორგანიზაციების რაოდენობა, რომელიც ჩართული არის ზოგადად ამ ფორუმში, ჩვენ როგორც ვიცით, გაიზარდა და ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის ჩართული, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. ჩვენ და შემოგვიერთდეს ახლა თინეთინ მესხი, რომელიც არის ამ ფორუმის ერთ-ერთი ორგანიზატორი და ორგანიზაცია Helping Hand-ის აღმასრულებელი დირექტორი. მე ვთხოვ პროდიუსერს, გითხარს ყავს თუ არა თინეთინ ხაზზე. მარი, ჩვენ მოხალისობას შეეხება ჩვენს მაყურებელსაც თუ ახსოვს პროექტი მოხალისე, გახდი მოხალისე, ესეთ პროექტის ვაშუკებით აქტიურად, რომელიც გულისხმობდა სხვადასხვა მუნიციპალიტეტში მოხალისეობრივი კულტურის დანერგვას, წარმატებას, სადაც ახალგაზრდების სხვადასხვა სახის პროექტს ახორცელებდნენ, რომელიც ემსახურებოდა თქვა ბუნების დაცვას, ესნებოდა ახალგაზრდების სპორტულ აქტივობებში ჩართვას და ასე შემდეგ. და ასე საინტერესოა ისიც, რომ მოხალისეობის შესახებ ევროპის ქვეყნებში და მათ შორის საქართველოსიც გვაქვს კანონმდებლობის კუთხითაც კანონი მოხალისეობის შესახებ, რომელზედაც ძალიან ბევრს მუშაობდნენ, და ევროპაში მიღებული პრაქტიკის მიხედვით მოხალისეობაც არის რაღაც შრომა, რომელიც კონკრეტულ თქვათ ვალდებულებებსაც აგისებს იმ ორგანიზაციას, რომელზეც კონკრეტული ადამიანი ახალგაზრდა მოხალისე მუშაობს. და ყველაზე კარგად მოხალისეობა ჭადრაკის ოლიმპიადაზე გამოსცა, სადაც არაერთი ადამიანი იყო ჩართული და მოკეთ ამ ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვან სპორტულ მოვლენას აშუქებდა. ჭადრაკის ჩემპიონატამდე უკვე 14 წელია თვალს ვადევნებთ ბიაფსე მოხალისეობის კულტურას, და ეს კულტურა წლიდან წლამდე არის უფრო აქტიური. კინოფესტივალზე უამრავი მოხალისე მუშაობს წლიურად, და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მხოლოდ მოხალისეობრივი პრინციპის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები და მოკლედ ამის გაგრძელება შეიძლება ჩვენ ძალიან კარგი, ძალიან კარგი. თინათინ მესხი Helping Hand-ის აღმასრულებელი დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. თინათინ, საღამოშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი და ვსაუბრობთ მოხალისეობაზე. გამარჯობა. დავიწყოთ ფორუმის შესახებ საუბარი, რომელიც თბილისში გაიხსნა. საკმაოდ დატვირთული იყო, როგორც ჩვენ გავეცანეთ ინფორმაციას, რამდენი ორგანიზაცია მონაწილეობდა და ვინ იყვნენ მონაწილეები გარდა ორგანიზაციისა, და რა აქტივობებს ჰქონდა ადგილი. ყოველწლიურად მოხალისეობის გამოფენა იმართება საქართველოს მასშტაბით. ამჯერად თბილისი მასპინძლობდა მოხალისეობის გამოფენას და მთავარი მიზანი ამ ღონისძიების არის მოხალისეობის პოპულარიზაცია და ერთის მხრივ ხელი შეუწყოთ ამ სფეროში მომუშავე ორგანიზაციების მოხალისეობრივ საქმიანობაში ჩართულობას, და რაც შეიძლება მეტ ადამიანებს მივაწოდოთ ინფორმაცია თუ სად შეიძლება მათი ჩართულობა მოხდეს.
და ფორუმი გამოფენა წელს 19-ით ჩატარდა თბილისში და დაახლოებით დღეს წარმოდგენილი იყო 38 ორგანიზაცია. გამოფენა იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ სხვადასხვა მიმართულების და სხვადასხვა სფეროდან იყვნენ წარმოდგენილი ორგანიზაციები, მათ შორის ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც ემსახურებიან მიუსაფარ ბავშვებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს. ფორუმი საინტერესო იყო იმითაც, რომ მონაწილეობას იღებდა როგორც ადგილობრივი ორგანიზაციები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგალითად წითელი ჯვარი და საქართველოს კარიტასი და ასევე ადგილობრივი ორგანიზაციები, რომლებიც წლები აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით. თინათინ, თქვენ ღონისძიების წარმოდგენ ტექსტში გიწერეთ ესეთი რაღაცა, რომ ღონისძიების მიზანია მოხალისეობის კულტურის პოპულარიზაცია, როგორც დემოკრატიული საზოგადოების განვითარების ერთ-ერთი მძლავრი იარაღი. რა დამატებითი ინსტრუმენტებია თქვენი აზრით ჭირო იმისთვის, რომ ასეთი საზოგადოება მივიღოთ საბოლოოდ? სამწუხაროდ მოხალისეობრივ საქმიანობაში საქართველოს მოქალაქეები უფრო პასიურად ერთვებიან და ზოგადად სწორედ იმ ქვეყნებში, სადაც დემოკრატია ვითარდება და განვითარების საფეხურებს გაზდი, შესაბამისად მოხალისეობის დონეც არცთუ ისე მაღალია, ანუ ამის ფაქტორი შეიძლება იყოს ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა და მოქალაქეებს აქვთ სხვა ინტერესი და უფრო ნაკლებ შესაძლებლობა, თუმცა სწორედ ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია მართავს საინფორმაციო კამპანიებს საქართველოს რა ვისმენთ ხოლმე კომენტარებს, რომ აი რატო უნდა ვიმუშაოთ მაშინ, როცა თანხას არ გვიხდიან. თუმცა მოხალისეობრივი საქმიანობა ეს არის სწორედ დემოკრატიული სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი და ცირცხვრივ, როდესაც მოხალისეობთ, გავცემთ სიკეთეს და სხვადასხვა მიმართულებით სარგებელსაც ვიღებთ, როგორც სახელმწიფო, ასევე ორგანიზაციები და ასევე თითოეული მოქალაქე. არის პრაქტიკა, გავრცელებული პრაქტიკა, სადაც მოხალისეების აქტიური ჩართულობით, ანუ იმ ქვეყნებში, სადაც მოხალისეები უფრო აქტიურად არიან ჩართულნი, ქვეყანაში ეკონომიკის დონეც კი უფრო მაღალია და შესაბამისად ამ საკითხს უფრო ჩაუღრმავდებით, როგორი არის უცხოეთის პრაქტიკა და საქართველოს პრაქტიკა, ანუ რამდენად სწორად ესმით საქართველოში ორგანიზაციებს მოხალისეობა. მე როგორც ვიცი, ბევრჯერ მინახავს და მქონია შეხება უცხოეთში მოხალისეობა, მაგალითად თუ მოხუცათავში საფარში ან ბავშთა იმუშავე ბავშვებთან, მცირეწლოვან ბავშვებთან, ის დრო, როცა შენ მასთან მოხალისეობრივად იმუშავე, რაღაცა სასარგებლო ბენეფიტად გეწერება პირად საქმეში და მე სახელმწიფო გახალისებს, სხვა რაღაცეებში გახალისებს ძალიან. ანუ საქართველოს პრაქტიკა როგორია? ანუ მოხალისეობა ესმით პირდაპირ, რომ ყველაფერი უფასოდ უნდა გააკეთო თუ გინდა და მოდი იყავი აქტიური მოხალისე, რაი რამდენად შეიძლება რომ შევადაროთ უცხოეთის პრაქტიკა და საქართველოს პრაქტიკა? დამკვიდრდა ჩვენთან სტერეოტიპები, რომ მოხალისეები არიან მხოლოდ ახალგაზრდები და ის ადამიანები, ვისაც არ გააჩნია სამსახური და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს დამოკიდებულება შევცვალოთ. ანუ თქვენ უცხოეთის პრაქტიკა ახსენეთ და უცხოეთში სწორედ ის ადამიანები არიან ჩართული მოხალისეობრივ საქმიანობაში, ვისაც მრავალწლიანი გამოცდილება გააჩნიათ და გასცემენ, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანებს ეხმარებიან თავიანთი გამოცდილების გაზიარებით. და საქართველოში სამწუხაროდ ცუდი პრაქტიკა, ეს ცუდი შეიძლება არც იყოს, იმიტომ რომ ახალგაზრდები კარგულწლად სამუშაო გამოცდილებას იღებენ, თუმცა პოლიტიკის დონეზე ორგანიზაციები, ჩვენ ვცდილობთ, რომ მოხალისეები, თქვენ როგორც აღნიშნეთ, წავახალისოთ და მათი შრომა დავაფასოთ. ადამიანები, რომლებიც უანგაროდ ყოველგვარი ანაცხაურების გარეშე მუშაობენ, მათ ნამდვილად ჭირდებათ ფორმალურად თუ არაფორმალურად მადლობის გადახდა, თუმცა სამწუხაროდ ეს სახელმწიფო დონეზე წახალისების არანაირ მექანიზმი ჩვენს ქვეყანაში არ არის. სახელმწიფო დონეზე თუ გადავალთ, ჩვენ გვაქვს კანონი მოხალისეობის შესახებ, რომელიც არეგულირებს მოხალისეობას, კონკრეტულად თქვათ, ვინც არის მოხალისე და ვინც არის მასპინძელი ორგანიზაცია. საინტერესო მსგავსების ფორუმებზე აღნიშნული კანონის განხილვა, თქვათ, მისი გადახედვა რამდენად ხდება, რადგან თქვენ როგორც თქვით, ხშირად არის აპრობირებული მეთოდი ის, რომ მოხალისეობა გონეთ ადამიანს, როდესაც მივა, მუშაობს ძალიან ბევრს და ამის სასარგებლო შეიძლება თქვათ, იმდენი თქვათ სარგებელი ვერ მიიღოს. აი ამ მიმართულებით რაიმე კამპანიის დაგეგმოს ხო არ ხედავთ? ან ამ ეს ფორუმები ზოგადად რას ემსახურება? რაიმე ტიპის თქვათ ორგანიზაციები ერთიანდებიან, რაღაც საერთო მიზნებისთვის იბრძვიან, საერთო პროექტებში მონაწილეობენ, თუ რა არის თქვათ ამ ფორუმის საბოლოო მიზანი, ესეც რომ გითხრათ და შევეცადოთ. საბოლოო მიზანი არის, რომ სწორედ ამ სფეროში, ან მოხალისეობის სფეროში არსებულ გამოწვევებზე, სირთულეებზე და მიღწევებზე ვისაუბროთ. ამიტომ მაგალითად წელს გააჟღერდა ინიციატივა
ინიციატივა, რომ შეიქმნას არაფორმალური გაერთიანება სფეროში მომუშავე ორგანიზაციების აქტიური ჩართულობით, რომ ასე ვთქვათ, გაუწევთ ადვოკატირება, რომ სწორედ სახელმწიფო დონეზე მოხდეს მოხალისეების მიერ გაწეული შრომის წახალისება. თქვენ ახსენეთ კანონი, რომელიც ფიქრობთ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გვაქვს და სახელმწიფო რეგულირებს მოხალისეობას კანონის საფუძველზე, თუმცა როდესაც საუბარი ხება მოხალისეობის კულტურას, მხოლოდ ამ მხოლოდ კანონის არსებობით ჩვენ ვერ გავზრდით, ასე ვთქვათ, მოხალისეების ჩართულობას მოხალისეობრივ საქმიანობაში. ანუ ერთია კანონი, რომელიც უკვე აწესრიგებს მოხალისესა და მასპინძელ ორგანიზაციას შორის ურთიერთობას, თუმცა მეორე არის სურვილი, რომ რაღაცა ბევრი ადამიანი იყოს ჩართული მოხალისეობრივ საქმიანობაში. და ერთ-ერთი მიზანი ფორუმის სწორედ ეს არის, რომ უფრო მეტ ახალგაზრდას და ადამიანს მივაწოდოთ ხმა, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის მოხალისეობრივ საქმიანობაში ჩართულობა და განსაკუთრებით იმ ადამიანების დახმარება, ვისაც რეალურად ჩვენი გვერდით გომარ სჭირდებათ. ესენი არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, მუშაობთ აქტიურად მოხუცებთან, მიუსაფარ ბავშვებთან, ყველა სფერო, სოციალური თუ არასოციალური ადამიანის უფლებების მიმართულებით. ბუნების დაცვა თუნდაც ჯანდაცვის სფერო განათლება. მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანებიც იყვნენ თავად ეს ადამიანებიც მოხალისეობაში ჩართული, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი ქვეყნის მოხალისეები და ერთის უფრო ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო სექტორის გააქტიურება, რომ მივცეთ ადამიანებს შესაძლებლობა იმ სერვისებში, რომლებსაც ჩვენ ვახორციელებთ მოქალაქეები ჩაერთონ და ამავე დროს ძალიან ბევრი მუშაობა გჭირდება ადამიანებთან და მოქალაქეებთან, განსაკუთრებით ასევე ახალგაზრდებთან ვიერონ, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მოხალისეობა როგორც საზოგადოებისთვის, თავიანთი თემისთვის და ასევე თავიანთი თავებისთვის, იმიტომ რომ მოხალისეობის დროს როგორც ასეთი დიდ სარგებელსაც იღებ. მადლობა თინათი. წარმატებები თქვენს ორგანიზაციას და წარმატებები მომდევნო ფორუმსაც, რომელსაც აუცილებლად გააკეთეთ. მე დაწუნებული ვარ. ამოიწევა იქ საკითხი და უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევ თითოეულ ჩვენგანი და სახელმწიფოც. ბუნებრივია, გემშვიდობებით წარმატებების ვთქვი. თინათინ მესხი, Helping Hand-ის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და დღეს პარასკევია და ვინც ბოლო პერიოდში იყო დღევანდელ დღეს ძალიან ელოდება, მე ფათოს რუბრიკაზე მაქვს საუბარი, მორიგი ეპიზოდი უნდა გენახათ, თუმცა მომდენო ეპიზოდს მომზადება იმაზე მეტყას გასტანა, ვიდრე ჩვენ ამას ველოდით. ბუნებრივია, შეიძლება რაღაცა წინააღმდეგობებიც წარმოიქმნას, თქვათ ვერ მოისწროს, ცოცხალი პროცესია. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ამიტომ ჩვენ დღეს გთავაზობთ თათოს განვლილ ეპიზოდს და შემდეგ პარასკევს იმედი გვაქვს, რომ ისევ შემოგთავაზებთ უკვე ახალ საინტერესო ისტორიას თათოს შესახებ. ნახოთ ეს წინა ეპიზოდი, რომელიც არ გინახავთ და უკვე შემდეგი თემით გავაგზავნებთ გადაცემას. გამარჯობა. დღეს იდეაში სხვა ეპიზოდი უნდა გადაგვიღო, თუმცა კომენტარებიდან გამომდინარე გავიგე, რომ ფეხის შესახებ გაქვთ ინტერესი. ამიტომ დღეს გადავიღებთ ვიდეოს ფეხის შესახებ. ბორბლები ჩემი სტიქია, მოკლედ. ისე სხვათა შორის ძალიან მალე გადავედი ველოსიპედიდან ეტლზე. აქ გავჩერდი, კაი? ერთს ვითამაშებ. რომელია მოვიღო? კიბე რა მოვიღო, მაგრამ არა, კი ვიცი რომ წავაგებ, მაგრამ ესეც ხომ შეიძლება ცოტოც. მოკლედ ახლა მოგიყვებით ფეხის შესახებ. თუმცა ეს ყველაფერი ხელით დაიწყო და მოკლედ გეტყვით, რომ ეს დაავადება ძალიან ისეთი
ამოცნობი იყო და როცა თურმე საერთოდ არ შეიძლება და ოპერაციული ჩარევა მე ბევრი ოპერაცია გამიკეთეს რის შედეგადაც მე გართულდა აქ ხელზეც დაიწყო რის გამოც ახალ შეხვეული მაგას ხელი და ერთ დღესაც შევამჩნიე რომ გამისივდა ფეხი სიმართლე გითხრათ ისე ძლიერად ვერ შევხვდი ამ მომენტს რადგან ხელზე შეჩვეული ვიყავი მეორე ხელსაც შევეჩვიე შევეგუე როგორღაც და ფეხზე მართლა გამიჭირდა და 10 დღის განმავლობაში ვცდილობდი რომ არავისთვის არ მეთქვა რადგან მქონდა იმის მოლოდინი რომ ეს ფეხი გაივლიდა და ცხრებოდა და ტკივილიც გაივლიდა ვიცოდი რით უნდა მემკურნალა რადგან უკვე გამოცდილება მქონდა ხელზე და დავიწყე ჩემით მკურნალობა იმასების წას იმ მალამოების წასმა, იმ წამლების დალევა, რაცაც ვიღებდი ხელის შემთხვევაში. თუმცა ამათი დღის განმავლობაში არაფერი არ იყო უკეთესობისკენ და უფრო და უფრო უარესდებოდა მდგომარეობა. რის შემდეგაც გადავწყვიტე, რომ უკვე ოჯახისთვის უნდა მეთქვა. გარკვეული პერიოდის შემდეგ ფეხი იმ მდგომარეობამდე მივიდა, რომ გადაადგილება შემესხუდა, ვეღარ გადავადგილდებოდი. მიწევდა ან მანქანით გასვლა, სადაც თუ მინდოდა, ან ვიღაცა ხელით გადავყავდი. ხშირად ხუმრობდნენ ხოლმე, რომ გადაზიდვის სერვისია ის, ვინც ანუ მე გადამიყვანდა ყველგან. და ერთ ან ექიმებთან ვიყავი ან სახლში. სხვა არსად აღარ ყოფილა, რადგან აღარ გადავადგილდებოდი ჩემით და პროტესტებდი იმას, რომ სხვას აღარ უნდა გადავეყვანე, აღარ უნდა ავეყვანე თუნდაც კიბეზე ან სადმე და ამიტომ მხოლოდ სახლი და კლინიკა იყო ჩემი ადგილი. და შემდეგ ერთ-ერთ მეგობარმა შევამთავაზა ეტლი. ოჯახისთვის იყო გარკვეულწილად რთული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაცა უცხო იყო ეს ნივთი ოჯახისთვის. გარკვეული პერიოდის შემდეგ ყველას ავხსენი, რომ ეტლი არ იყო ის ნივთი, რომელიც მე რაღაცაში დამაბრკოლებდა პირიქით. და ეს არის ის, რაც დამეხმარებოდა მეტად აქტიური რომ ყოფილიყავი და ამის ახსნა გაამართლა და დღესდღეობით ისეა, რომ ამ ეტლის მოწესრიგებაზე, დატენვაზე ჩემზე მეტად ზრუნავს ჩემი ოჯახი. თქვენს მეგობარს, თქვენს მეზობელს ან ნაცნობს, ოჯახის წევრს რაიმე დაავადება აღმოაჩნდა, რაც აქამდე არ ქონია და რაღაცა ცხოვრებაში რაღაც გარდატეხა მოხდა დღეს, იცოდეთ, რომ ეს არ არის დასასრული. რაღაც ახალი რომ ხდება ჩვენ ცხოვრებაში, პირიქით, შეიძლება რომ ახალი შესაძლებლობები გაგვიჩნდეს. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ცოტა უფრო მეტი ძალისხმევა ჭირდება, რადგან უფრო იოლია ვიყოთ სახლში, ოთახში დავჯდეთ, თუმცა ეს არ არის გამოსავალი, რადგან რაც არ უნდა ის დაავადება დაგვიდგინონ. ვერცერთი დიაგნოზი ვერ იქნება ჩვენზე ძლიერი. ყველანაირ დაავადების მიუხედავად შეგვიძლია რომ ვიყოთ ბედნიერები, რადგან ვერცერთ დაავადება ვერ განაგებს ჩვენს გრძნობებს და ემოციებს. დავრდა.
მოდით ჩვენ პირდაპირ ეთერში ვნახეთ თათოს ეპიზოდი და შემდეგ პარასკევს შევძებთ თათოს მომდენო ეპიზოდს და შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ მარია. გადავიდეთ მომდენო თემაზე. მომდენო თემა ეხება განათლების სფეროს, უფრო კონკრეტულად კი დირექტორებს და უფრო კონკრეტულად კი ლიდერობის კონკურს, ეროვნულ კონკურს, რომელიც სწორედ გამოარჩევს საუკეთესო დირექტორს საქართველოს საჯარო სკოლებს შორის. ამ კონკურსის ერთ-ერთი ორგანიზატორი გვერდდება გიორგი ჭანტურია, რომელიც ხედავთ რომ უკვე ხაზეა. Я გიორგი განათლების კოალიციის დირექტორი გიორგი ჭანტურია გვესაუბრება. მოგესალმებით გიორგი. გიორგი, საღამოსთვისა მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. ჩვენ წავიკითხეთ აღნიშნული კონკურსის შესახებ არაერთი ინფორმაცია და საინტერესოა კონკურსის ჩატარების იდეა და მთავარი მიზანი რა არის. იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეზე ყოველს გვახსენდება მასწავლებლის ეროვნული ჯილდო, რომელიც ესე ვიტყოდით რომ ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან ბევრი მასწავლებლის შრომა უფრო უკეთ დაანახა თვითონ ჩვენგანს, რა თქმა უნდა. საინტერესოა ახლა ამჯერად უკვე მასწავლებლის გარდა სკოლაში დირექტორის წინ წამოწევის და თქვა დაფასების საკითხი რატომ დადგა დღეს ეს რიგში. ჩვენ გისმენთ. კი ბატონო. კი ბატონო, დიდი მადლობა. პირველ რიგში უღრეს მადლობა უნდა გადაგიხადოთ, რომ განათლებას მუდმივად აქცევთ ასე დიდ ყურადღებას და დიდ დროს უთმობთ. რაც შეეხება ამ კონკურსს, სწორად ვძანეთ თქვენ რომ ასე ვთქვათ, ამ კონკურსის იდეა სულთავიდან წამოვიდა, იქიდან რომ მასწავლებლის ეროვნულ ჯილდო გამოდგა ასეთი წარმატებული. იმედი გვაქვს რომ ეს კონკურსი ასეთივე წარმატებული იქნება. ამ შემთხვევაში მართალი თქვით, ჩვენ უფრო უყურებთ სკოლის საგანმანათლებლო ლიდერებს, ანუ სკოლის დირექტორებს და ჩვენ გვინდა რომ ეს ტერმინიც დავამკვიდროთ, სკოლის საგანმანათლებლო ლიდერი, რადგან პირველ რიგში დირექტორი უნდა იყოს ზუსტადაც რომ საგანმანათლებლო ლიდერი. ვიცით რომ მათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სკოლაში და ყველაზე დიდ როლს თამაშობენ მასწავლებლის შემდეგ, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდ როლს თამაშობენ მათ შორის მასწავლებლების შრომის უნარიანობაზე, მოტივაციაზე, მოსწავლეების შრომების კმაყოფილებაზე და ასე შემდეგ. შედეგებზე ძალიან დიდი გავლენა აქვს და ამიტომ ჩვენ ასე ცალ-ცალკე განიხილავენ ხოლმე ჩვენც ისე გამოგვივიდა თქვათ მასწავლებლების კონკურსი და დირექტორების კონკურსი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ უყურებთ სკოლის საგანმანათლებლო ლიდერს როგორც ერთი მთლიანობის, ანუ სკოლის ლიდერს და არა ვთქვათ რაღაცა ცალკე გამოკვეთილ ადამიანს, რომელიც ვთქვათ რაღაცა თემში არის ლიდერი თუ ასე შემდეგ. როგორ ხელმძღვანელობს ის სკოლას და როგორი სკოლა აქვს მას. ამ შემთხვევაში ასევე ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ სკოლის პრესტიჟი წამოვწიოთ წინ, სკოლის როგორც ორგანიზაციის პრესტიჟი წამოვწიოთ წინ, რადგან ვიცით რომ ობიექტური მიზეზების გამო სკოლის პრესტიჟი შერყეულია ძალიან და გვინდა რომ მოვარჩიოთ მართვის, ანუ სკოლების მართვის ძალიან კარგი მაგალითები, საუკეთესო პრაქტიკები, როგორც ეძახიან და შემდეგ ეს საუკეთესო პრაქტიკები ვაჩვენოთ პირველ რიგში საგანმანათლებლო საზოგადოებას და კარგ ვარიანტში ასევე გავავრცელოთ თქვა სხვადასხვა სკოლებში და ვაჩვენოთ ასევე ასე ვიტყვი არასაგანმანათლებლო საზოგადოებას და ზოგადად საზოგადოებას ვაჩვენოთ. გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ გითხრა რა კრიტერიუმებით შეფასდებიან საუკეთესო დირექტორები და ეს კრიტერიუმები არის თუ არა მიბმული იმ საკითხთან, რაც ეხება მაგათა დირექტორების კვალიფიკაციას. ხომ შესაძლებელია თუ არა ამ კრიტერიუმების მიხედვით მივაგნოთ რაღაცა იმ ხარვეზებს და წუნს, რაც დირექტორებს აქვთ მართვის პროცესში და შემდგომ რაღაცა ეს მოჩენები გარდაიქმნას რაღაცა სარეკომენდაციო წერილად განათლების სამინისტროს მიმართ და ასე შემდეგ. არის თუ არა მსგავსი რამ ჩაფიქრებული და ზოგადად დირექტორების კვალიფიკაციაზეც გითხარით მარემ? კი ბატონო, დიდი მადლობა. უბრალოდ სულთავში ვიტყვი რომ ეს კონკურსი არის მხოლოდ საჯარო საგანმანათლებლო დაწესებულებების, ანუ საჯარო სკოლებისთვის. ხო, კერძო ხშირად ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად გვეკითხებოდნენ ხოლმე. რა შეიძლება კრიტერიუმებს, ესე იგი, აქ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ხუთი კრიტერიუმი, ძალიან ისე მოკლედ ჩამოვთვლი ხუთივეს, რომ ესე იგი პირველი კრიტერიუმი ეს არის ისტორია და მოტივაცია.
ან ჩვენ უყურებთ რომ თქვათ როგორი ისტორია როგორი მივიდა ადამიანი ამ სასკოლო ლიდერობამდე საგანმანათლებლო ლიდერობამდე და რა мотиваცია აქვს რომ კონკურსში იღებს მონაწილეობას შემდგომ არის სკოლის მართვა და განვითარება და აქ უკვე უყურებთ რომ თქვათ როგორი აქვს გააზრებული კონტექსტი თუ რა კონტექსში მუშაობს სკოლა თვითონ შეფასება როგორ ხდება სკოლის ანუ ძლიერი და სუსტი მხარეები სტრატეგიული დაგეგმარება როგორ ხდება მართველობა როგორ ხორციელდება რამდენად მონაწილეობითია და ასე შემდეგ სწავლასწავლების ხარისხის განვითარება არა და აი აქ არის ზუსტად ის საგანმანათლებლო ლიდერის როლი რაც ასე მნიშვნელოვანია ჩვენთვის თვითონ რამდენად არის ამ პროცესებში ჩართული რამდენად უწყობს ხელს არაფორმალურ განათლებას მასწავლებლებს ეს არის მესამე კრიტერიუმი მეოთხე არის ინკლუზიური და პოზიტიური სასკოლო კლიმატის განვითარება აქ უკვე უყურებთ თქვათ როგორ ზრუნავს დირექტორი სკოლაში უსაფრთხო გარემოს შექმნაზე პოზიტიური გარემოს შექმნაზე რაც ასევე მნიშვნელოვანია დღეს და თანამშრომელთა კმაყოფილებაც ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლოს არის რესურსების განვითარება და მოზიდვა რაც ბევრი კვლევით ვიცით რომ არის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური სკოლებს ძირითადად უჭირთ დამატებითი სახსრების მოზიდვა გარდა იმ ვაუჩერული და ფინანსებისა რაც აქვთ არა და ამის შესაძლებლობა სკოლებში არის. დიახ, გიორგი, ბოლო კითხვითაც გადმოვალ თქვენთან, ცოტა დრო გვაქვს და შეგვიძლია შემდეგაც გავავრცელოთ, ბუნებრივია, ვისაუბრებთ აი ამ კონკურსის შესახებ. აი თქვენ გადახვედით თავისუფალი ფულადი რესურსების განკარგვის საკითხზე, თუ გადავხედავთ ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეს, ვაუჩერული დაფინანსება არის ხშირ შემთხვევაში ერთ-ერთი წყარო, რომლის თქვა დიდი პროცენტი, პირობითად 95% შეიძლება მოხმარდეს პედაგოგების, მასწავლებლების ანაზღაურებას და ძალიან მცირე ახალ რჩება იმისთვის დირექტორს რომ 1000 ფუნტს სხვადასხვა ტიპის ვთქვა კონკურსები გააკეთოს ან სხვა მიმართულებით მიმართოს თანხა. აი ამ ვითარებაში ჩვენ ხედავთ რომ 30000 ლარის დაფინანსებაც გულისხმობს. აი ამ 30000 ლარის გამოყოფის გარდა იმისა რომ 5000 ლარიც ექნება საპრიზო თანხა, რა შეიძლება დაიხარჯოს ეს თანხა? ეს არის საუბარი და რა სპეცპროექტზე არის საუბარი კონკრეტულად? აი სწორედ ალბათ ის რაც ვერ მოდის ის თავისუფალი რესურსი თქვენ სავაზობთ მოკლედ და რა შეიძლება ახარჯოს დირექტორმა თქვენ. კი ბატონო და სხვათა შორის აი ბოლო კრიტერიუმში რესურსების განვითარება და მოზიდვა იქ ასევე ერთ-ერთი კითხვა იქნება ამაზე რომ რაში გამოიყენებდა დირექტორი აი ამ თანხას და ამასაც დიდ ყურადღებას ვაქცევთ ვინ თქვა როგორ დაასაბუთებს და ვინ რას გვეთყვის ვინ როგორ ჩამოაყალიბებს იმ პროექტს ეს 5000 ლარი არის კონკრეტულად დირექტორისთვის ფულადი პრიზი ხოლო 30000 ლარი ხო სკოლის განვითარებისთვის თუმცა კონკრეტულად რა პროექტს იქნება მათი საჭიროებებიდან გამომდინარე და ამასაც საბჭო გაითვალისწინებს. ხოლო სამი ასე ვთქვათ საპრიზო ადგილი იქნება ერთი გამარჯვებული და ორი ფინალისტი. იმ ორ ფინალისტს თვითონ ხდება 2000 ლარი, ანუ როგორც დირექტორს, როგორც ფიზიკურ პირს და 25000 ლარის ფონდი გადანაწილდება მათზე, თუმცა ესეც ვთქვათ გააჩნია თუ როგორ რა პროექტებს წარმოადგენენ, თუმცა ეს თან ხა შეიძლება შუაზე გაიყოს, შეიძლება არ გაიყოს, საბჭო ამის შესახებ იმშელებს. გიორგი, ძალიან ტექნიკური დეტალები შეგვიძლია უთხრათ მაყურებელს, ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის დასრულებამდე. ანუ ჯერ არის ვადა ხომ, რომ შეავსონ ეს აპლიკაცია როგორ და სად რო უთხრათ? 16 იანვრამდე არის, 16 იანვრამდე ჩვენ ვებგვერდზე www.fgeorgia.gr ანუ განათლების კოალიციის ვებგვერდზე და ყველა დეტალი იქ არის, პროცესი, პროცედურები, თარიღები, ყველაფერი იქ არის, მათ შორის საბჭო რომელიც ასეთივე კომპეტენტური და ასეთივე ვთქვათ აღიარებული არის ამ სფეროში და არა მხოლოდ. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ჩვენ წარმატებით უსურვებთ ამ კონკურს. გიორგი ჭანტურია განათლების კოალიციის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობდით სკოლის ლიდერობის ეროვნული კონკურსის შესახებ, რომელიც შემდეგ წელს დაასახელებს საუკეთესო დირექტორებს. იმედი გვაქვს, რომ ბათუმი ეხლაც ისეთივე აქტიური იქნება აჭარა, უფრო სწორად, როგორც მასშტაბლების კონკურსის დროს იყო. ჩვენ ვიცით, რომ მასშტაბლების კონკურსის საუკეთესო ხუთეულში ბათუმელი მასშტაბლებელი მოხვდა. წარმატებას უსურვებთ დირექტორებს, ლიდერებს, ესე ვთქვათ, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. მაგრამ მნიშვნელოვანია ზოგადად საგანმანათლებლო სივრცის განვითარება, მოკლედ ყველა მიმართულებით, ეს იქნება მოსწავლე, მასწავლებელი თუ დირექტორი. ამ თემებით უნდა დავამშვიდობოთ ჩვენს მოყვარულებს. და მადლობა უთხრათ მაყურებელს, რომ იყვნენ 50-ში. ახალი თემები, ჰეშტაგებით ერთმანეთს ორშაბათს, ტრადიციულად 19 საათზე შევხვდებით. ჩვენ კი ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. ნახვამდის.